Zitat magalitat zisat. Namdulat viradat tuiton David Sragit. Piro be piro be. Piro be piro be. Vertila para kemsa vertila para. Arvit me pul suri tsau. Overtwist. Overtwira uri tsau. Kan ozdat sakan as sakan ormuzdat sa. Sakan shiarian eksni. Хода, ари зогерти висети магалта 64 саруриц хавен, რომელიც ეყოფა ის 30 ჩემი ნაწამები კაპიტანი. ხანის ნათესალ დამეხმარება, ხანის დამეხმარება, ხა რაღაცას ჩალიჩობას და ისე ვიცავდა. არ აქვს ყველა სიმის საშუალება, ხა რა თქმა უნდა დაგიწყო. ჩემი ხსენიათი გიშვილი. მადლობა. თქვენ შვილის სანახავად იყავით შესული შემდეგ? რა გითხრათ, როგორ მდგომარეობა? არა, შვილმა ცუდი არაფერი არ მითხრა და არც სულად არ არის. თვითონ ახლა დაავადებულია ბავშვი. ნერვის ანგება ფეხზე. კი, მაგით ახლა მაგალითად იმ ექიმს მდგომარეობას გადაუხდი მე, წამალით შემაგზავნინეს და კიდევ თუ ისო იმ წამალსაო, კიდევ შემოიტანეთ, მაგრამ ვერ აღშვი. ან რა მოხარ ეთყობოდა, თქვა როგორ შეაფეთა? არა, აბსოლუტურად არაფერი არა ეთყობოდა. ნაწამები, აქა ნაწამები არ ეტყობა. თვითონ ნერვის ანგება და სულად არის ბავშვი. აგვისტოში ეგ მოხდა და ნაწამებელი ეხლა როგორ იქნება რა? აგვისტოში მოხდა ეგ ფაქტები და ეხლა როგორ დაფიქსირდებო? არ დაფიქსირდება, ეხლა რა ის ნაწამები ეხლა აგვისტოში მომხდა რა ეხლა არ დაფიქსირდება. თვითონ პირადად იმას რა რომ არ ხდება და რომ არ გადაყავთ ამაზე არავინ ხასალს. ბავშვის მიშიჟაგ ერთი წელი, ორი წელი და ორი წელი არ გადაიყვანა. არ გადაყავთ არა და რა იმა თავიანთი საშჯელი ციხე ხო ეყოფა და იყო ჩაულაპრი ციხე როგორიც არის ოთხაჭარბა როგორიც არის სარჯ რატომ უნდა იყო ოთხოთაც გამოკეტილი და არის კარებზე დღეს გვერდი საკანში შევლენ იქ ტივიან ტივიან კივიან მეორე მეორე საკანში ყველა 400 და 500 ერთად კი არცერ თითო თითო და ეს შიში სინდრომი შენ ელოდები როდის შენ კარებზე გამოიყვანინდეს და როდის შუქჩანერ თავი შუახამე და მიზეზე რა არის სათქოთ არ გადაყავთ რას გეუბნებიან თქვენ და თქვენ რა მიზეზია? აცა დაბალის როლი ამწოდა იმით არ გადაგვა. რა აკეთებენ? მისჯას და იმას, ამათ უკვე მისჯილი აქვს და ყველანი არიან სასჯელს იხდიან. ესე იგი სასჯელის მოხდა არის უნდა იყოს ციხეზე. და არა შენ დუბიკებით შეხვიდე და გამოიყანო შუახამე და ჩაიყანო კარცეში და ხმა თუ შემოგიბრუნა ეს თმერთან უკნას უკვე თვალამოცხრილი ბავშვები და გამოასვენეს ორი გარდაცვლილია და კიდევ არ იცი სხვა ბავშვებს რა. ხაბატონ თქვენი შვილი არის თუ კი ჩვენ ნახეთ უკვე მოახალ მე დღეს შევდივარ ახლა და უნდა შევიდე და ისიც არ ვიცი რა მდგომარეობაშია და რა რა ხდება საერთოდ არ ვიცით იმიტომ რომ ტელეფონი უკვე დაერეკა და არც დაუმიყია დაერეკაც აუბრძანეს რაც ახლა ახალი მინისტრი მოვიდა იმის მერე თუ ორჯერ ეკავდნენ ახლა ერთხელ დაერეკეს უფრო ის ერთი წუთაც ველაპარაკა ხალბატონ თქვენ გუშინ ხო იყავით ჩაცული გორა ხო გამოხდით თუ ხალ ხამეს ვიყავი და დღეს სვიდანია მაქეს ამა ეს იყო 10 წუთიან ისე გამოატარეს და ნახეს და ლაპარაკსაც უკვე ეს ლაპარაკობენ ესებს და დღეს რამდენ ხნით მდგომარეობის შესახებ არის არ ლაპარაკობენ არ ლაპარაკობენ საერთო პრესასთან არის თანამშრომლო და არანაირი კავშირი იმიტომ რომ შეიძლება ამან გაართოს წყალი არა არ ლაპარაკობენ ეშინია და როგორ ლაპარაკობენ ეშინია რაზე არა არანაირი აი ნუ ხო ვიცი რომ ცინა არის ისიც ხეთარი კონტენტი შეგადა მამა შე შეგამინდა და მამა უცხებარ შეუშო ადვოკატებს დილას გუშინ არ უშებდნენ და იქ ის ხოლო ვიყავი დასახელებათა დაცვის კომიტეტში შევლენ არ შევლენ ისიც არ ვიცი და აი ესეთნაირად ხუჩაში გამოყველები არ ვიცი ხვალ ზეგ რომელი დაფრენდია და რომელი ახალგაზრდა სტუდენტი აღმოჩნდება ამათი შემდგომი დედამიტომ მე ისახელა გვარჩალბატონო რა მნიშვნელობა აქვს ამ ამაზე და აგერ გასწავლა ხუთი თვია ვერასამართლა რატო დაიჭირეს
თქვენ როდის იყავით შესული ქალბატონო? ეს გამოვიდი მთელი მე ბუთი ფილის ნახვიდან აღარ. და როგორი მდგომარეობა აქვს? რა გიცხრათ, რა გელაპარაკოთ? არა, არაფერი, კარგად თავარო. მოტირი ხარ უნერვიულო სადაც თუ აი ესე მიკეთებდა ყველა. და თქვენ რა შეატყვით? როგორი განვი? თუ არ ცოტა ფერი ცუდია ფატიმა. არ ცოტა, არა, ფატიმა. მაიკა არა იცია, ხოვე, რამოდენიმე ჯერ და მაიკა არა იცია. და რატო არა ვიცი? ნუ არა, გაჩერდი რა მაიკა, ხო არა, ნაცემი. Can you sell the word to Shade Lover? I don't know. Sell the word. No.